Anzori? Şeyin asak şey kopunas. Mama, esra magar ponçi zamo mi guane, mama. Rodi zamo guane, xar va mi guane, tsut ponçi. Rodi, zina guirashi khom gavdi, stomatolog. Anestezis gara shero va mogiqo, kvili ra uikhalisit, mami guane. Ახლა აქ მოგიყვანე იკვირაში მაქვს სურპრიზი გამზადებული შენთვის. არ მითმეს გული უნდა გითხრა. გითხარი რა მამა. იმ შავად კვირას თუ ასე ჭკვიანას მოიქცევი მამა, შემწვარ კარტოფილს გაგაცინჯებ. აი მამა, აი მამა, ვენაცოლე, მე ვიტყვი, შეგი. აი ეს არის მამა. აი ეს არის მამა. ვენაცოლე მე. მამიგონა. ვენაცოლე. მამული. ეკასა და მამიგო. გარე დავტოვე მამა. Mama, keşiye, garip, cima, mami. Babuna, bizdiko, hangi mortem? Doğur şeyil, mama, ise diyor diğer domada da mı gide bulu? Sametilerime kutkive çavuz. Mihe de, trasa kmes. Ne çoğalı? Ega, ay çoğulu bir gibi. Arra çoğulu bir gibi. Ro ese bu. Mama, ekla amak, ro vapetep. Mama, გაჩერდი ახლა, ნუ ხარ ჩქარიშე, ნუ ხარ ფეთებაზე გადასული. ევროკავშირში შევდივარ, ნატო და რაღაცა არის კარებზე, მომდგარ. იცეკოს, мама, აქედან მივაქციოთ, გურადღება, ჩვენ. იცეკოს, მომდგარ. კარგი. არა, ევროკავშირში. რაშველი აკონტროლებს აკონტროლებს ხედავ ხედავ რაშველი უკავს ი ჯაჭვი რო ყავს ხელში ეს არა რაღაც პრობლემა არა მამა ხომ ა ახლა ეს მომიგო და მიდი ახლა აგე ჯერგეთე რამდენი გაინავარდე მამა გოგოებში მე გენაცოლის ზემოვნებით ვარ. აგერ ამასთან როიცეკო? აბუნა. ეს რას გავს? რას გავს? სამაგიეროდ კაი ადამიანია. ადამიანი? დაჟე ადამიანია? мама, ამას ეხლა რო ვაფეთებ და უკან. აბუნა. აბუნა. დავაჯახეთ. ის რა აბუნა? აგინდა, კაცო. კარგი და ბაბუნა რა. ისე რა გიქვს თქვენთან ინტიმური ურთიერთობა? 200 დოლარი? აჰა, სასაკონო ზენადები მოყვება მერე? ყველა დღგ ჩეკი. ვარა ის ბოლოს მერე ბუღალტერიაში თუ არ გავასწორე ხარჯები იქით, აგი თხოვს თვითონ ბუღალტერი მხოს. რა შეიძლება ვიცეკო? კი, რა გქონდა. რა, ძალიან კარგი. პოლიტიკაზე რა აზრისთ ისე? ეხა ვითომ დაარტყავს ამერიკა, აი რა ხს? ვითომ ეხლა? არა, ეს ჩვენიც არიშლის, გაიგე, ჩვენიც წამსვლელი არ არის, მაგრამ არც ისე ითხობენ, კაცო. ეს ბიზინა მომსვლელია, ვითომ? და ვის აძლევთ ხმას არჩევნებში? ვიზა, საათი რომელია? გორი, საათი გუსტორა კიდია 3-ია, გენიცო. 3, გენიცო 3-ია. რა არის ეკა? უგეხვეწები ჯაჭვი მომხსენი რა ცოტა ხანი. რა და უნდა მოხსნა? мама. ხო. ჯაჭვი მომხსენიო ეკა. რატო, მამი? რატო და?
აუშ, მე მამა გაინევარდებს ეზოში. კაცო, თავისი ფაქტია. მიდურში, კაცო. მიდი, გაიქეთ. მიირმეს, მოირმეს. სერიოზული დროა, ხა და ის. მამი. ხო, მამა. ის ვინე მიდი, ახლა შენებურეთი. ხო მარა რა უთხრა мама რანაირად უთხრა мама რომ იყოლ გაეცანი ჯერ მე კომპლიმენტი უთხარი რაიმე მე დაბატიჟე სასმელზე 5-6 ლარის ფარგლებში რის საშუალებაც გვაქვს ახლა არაჩოულებრივი мама ხარ მე არაჩოულებრივი აუ ცხენია мама მიდი мама მიდი მოდი ბაბა მიდი мама გაეცანი კომპლიმენტი უთხარი 5-6 ლარის ფარგლებში და მიდი, мама, გავარდე. მიდი, გაინავარდე, მამი. მიდი, შენი ინტელექტუალობა და შენი ის გაბუნა. მიდი, გაბუნა, ვიდიკო. გამარჯობა, ლამაზო მანდილოსანო. შენგენა ცოლე სიტყვაა. აა, შესაკრებთა გადანაცვლები ჯამი არ იცვლება. რიმეში, ფრანგეთში, რიმე. დედაქალაქი პარიზი. სიტყვათა ჯგუფს, რომელიც დასრულებულ აზრს გამოხატავს, წინადადება ეწოდა. პატარა ხარ ვიღაც გაიარე. мама. არაო, мама. რა გინდა, мама, რას გადამეკიდე? мама, მიდი, ვიღაცა გოგოსთან. მაცალ, მეც პატარა, იქნება მეც მინდა, ურთიერთობა და ამე და ემოცია. სება და мама, ცოტა. აღარ გადაგაძლე, ვეთა ბიჭო, ვინ არის კაცი გინაცოლე? ვაჰ, ხმიჯო. მელიტონ, ეხა ეს აგეგონოს რომ გამიჭუჭია და რაღაცა უბრალოდ შუს შოთკავდი რა და мама. მაზმა? აი ეს. ვინ არის, мама, ეს? ვიპოვე. რა გინდა, мама, ეს გოზიტაშვილი იქნება, რა გამშენა. ნათესავს მიადეკი, წადი ცოტა. აი მოდი, мама, ეს როგორ გემართება ეს რაღაცა შვილო? მოგوارესა. ეძა მიჯო ურთიერთობა. სხვასთან მივიდე მაშინ. მიდი, мама. მიდი. ჩემთან მოდი, ჩემთან. მიდი. ეძა მიშა. გამარჯობა, ლამაზო მანდილოსანო. გამარჯობა. თქვენი სახელი? მარიამი. ესა შენ საიდანაც მეცნობი? ალბათ წითელი წიგნიდან. აა, მარი, მარიამ, რა ღირს თქვენი მომსახურეობა? $100. $100? $100 ბევრია. რამეს ფულის მაგივრად რამე ძვირფასი რომ მოგცე? მაინც რა შეგიძლია მაჩვენო? აი ეს არის. ეს რა? დიდი გოზიტა, ბაბუა ჩემი, ამაზე ძვირფასი არავინ არ მყავდა მე ამ ქვეყანაში. აა, ძვირფასო ქალბატონო მარიამ, სტუდბილეთი რო დაგიტოვოთ და მე რე ფული მოგიტანოთ. სტუდბილეთი მაქვს, ნახე, რამდენი მაქვს. ჩემი ფული რაღაცნაირად. ჩემ პირველად. კი, პირველად. კარგი წავიდე ცოტა ხარ. წავიდეთ, мама! დავკერე, мама! არიქა, мама, გააგებია თბილისს, მოდი, აგე. მოდი, აგე, мама. ახლა მომისმინე შენ. გავარდი ახლა აფთიაქში. აი ეს ფული ჯერია. გავარდი აფთიაქში და ელიტო. მაგარი мама ხარ, მაგარი რა. ყველაფერს ასწავლი რა, გიმნაცოლე. ეუბნები. შემოგეულოს შენი მირზა რა. მოდი ბაბასთან, მოდი. ეს პოლიტიკა ხო არავის არ აინტერესებს რა. ხალხი ყავი აფთიაქში, мама. ეს ასპირინი. ეს ანალგინი. და სანამ არ ვაფეთე, პანადოლი არ მომცა მანამდე. შეგენა სოლე ხმა. ყოჩახ, ყოჩახ. ეე, ყველაფერი გამოგადგება ეგე. ყველაფერი. ანადოლი. ანალგინი და ბიზემტოლი, თუ რა თქვა. ლალი ჩააქრე შუქი რა. ჩააქრე, აი მე ვაყენებ რო ხვალე სამსახური რა მე. არ დამგვიანდეს. აბაჭირი მე შენი. იზა. აუ. აუ, აი ძინებ სახლეს არ მე. ენაცვალე. აუ. შენი ჭირი მე. აჰა.
Lali! Şakre Lali! Ki ki! Avşe ginesole. Kargi iqo ga. Statrahara daizinebs sanamarga. Es araperi gatsoim dges. Ay! Kasvenebash natva. Bizvale bursadlevde raqole. Geray. Ağabeyim, kavurum, kakudu, ama zineş. Mama. Ovedi, mama. Şekil et, söyle mama. Ha? Rakeli, şuylo. İş o, verti o, rikabı ki. Ara, mama. Rasalım, koy, zivale bir bak, ve kadar, verti o, rikabı ki, ver iş o, ve kadar, çoğur. Huli armoksa, rap huli armoksa. İs tari ko tega şekil çelta şamba suli. İs mi çiari ko? İs. Mere huli armoksa. Ara, mama, huli momçak, ara, im khalama peta sakhışı. Rakna? Sakheshi mapeta. Sakheshi kapeta? Ama suğuşi. Modi ya. Rakeni bicoşen? Çem gogoz ra ukeni? Vapete. Apete kho? Ra gvari kha she? Gozitashvili. Gozitashvili. Televizor şaudzi ra. Edga makli akhla vigatsa gozitashvilma. Çöl, bozit aşırı, sakin çıkıp et!